უფრო რთული ამოცანა მითხარი. ოჰო. შენ ნამდვილი ამოცანების მოყვარული ხარ, ჩემო პატარა მეგობარო. ძალიან მომწონს შენი შემართება. მოდი, ახლა ისეთ ამოცანას მოგიყვები, რომელზეც ცოტა მეტი ფიქრი დაგჭირდება. აბა, ყურადღებით მომისმინე. მე არ მაქვს ფრთები, მაგრამ დავფრინავ, მე არ მაქვს ხელები. მაგრამ ვეხები ყველაფერს, ზოგჯერ ჩურჩულით მოვდივარ, ზოგჯერ კი ღრიალით, ვინ ვარ? აბა, ჩემო ჭკვიანო, შეგიძლია გამოიცნო? არ ვიცი ვინ ხარ, მითხარი. არა უშავს, ჩემო პატარა გამომძიებელო. ზოგჯერ ყველაზე რთული ამოცანებია ყველაზე სახალისო. პასუხი არის: ქარი. ქარს არ აქვს ფრთები, მაგრამ დაფრინავს ხოლმე, არ აქვს ხელები, მაგრამ გვეფერება და ყველაფერს ეხება. ზოგჯერ ჩურჩულებს, ზოგჯერ კი ღრიალებს. რა კარგია, რომ ერთად ვფიქრობთ. გინდა, კიდევ ვცადოთ? ბუბაბუ ხელოვნურინტელექტიანი სათამაშოა, რომელიც გესაუბრება, გისმენს და თამაშობს შენთან ერთად. საკუთარი ბუბაბუს შესაძენად გვეწვიეთ საიტზე bubabu.ge ან თბილისი მოლში, მესამე სართულზე, ლიფტის მიმდებარედ.